Ზეთის მოქალაქეების 84% მიიჩნევს, რომ ვლადიმერ პუტინის სახელმწიფოს პოლიტიკურ ცხოვრებაზე მნიშვნელოვან გავლენას დღემდე ინარჩუნებს. საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგებს რადიო თავისუფლების მოსკოვის ბიურო აქვეყნებს. Მოსახლეობის დამოკიდებულება ქვეყანაში ბოლო დროს არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით კი მნიშვნელოვნად არ შეცვლილა. Რესპონდენტთა 71% აცხადებს, რომ უახლოესი 2-3 წლის განმავლობაში მედვედევი და პუტინი შეთანხმებულად იმოქმედებენ. Პრეზიდენტსა და პრემიერს შორის კონფლიქტს მხოლოდ 15% ვარაუდობს. Საზოგადოებრივი აზრის ლევადის ანალიტიკურმა ცენტრმა რუსეთის 44 რეგიონის 127 დასახლებულ პუნქტში ჩაატარა გამოკითხვა პუტინისა და მედვედევის ტანდემისადმი საზოგადოების დამოკიდებულების გამოკვლინას ემსახურებოდა.